რუსთაველი მოკრივეების წარმატება საქართველოს ჩემპიონატზე, რომელიც ახალქალაქში გამართა, ჩვენი ქალაქის 5 სპორტსმენი იღებდა მონაწილეობას. ტურნირზე რუსთაველმა მოკრივეებმა 2 პირველი და 1 მესამე ადგილი მოიპოვეს. ამ ეტაპზე სპორტსმენები რუსეთში გასამართ საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობის მისაღებად ემზადებიან. Ორი ახალგაზრდა გახდა ჩემპიონები, ეგ არის ნიკა ბეგაძე და უჩა მაისურაძე და რიჯად ბაირამოვი მესამე ადგილი აიღო. შეკრებაზე მიდიან ქალაქ ქუთაისში და იქიდან გამოეგზავნებიან მერე საერთაშორისო ტურნირზე, რომელიც ჩატარდება რუსეთში, ანაპაში. მომიწა სულ სამი შეხვედრა. სამივე საკმაოდ ძლიერ მოწინააღმდეგეები ყავდა, მაგრამ ჩემი მოზადების ხარჯზე შევძლე და დავამარცხე ისინი. ყველა ბრძოლა ძნელი იყო, განსაკუთრებით ფინალი, მაგრამ ჩემი ტრენერების დახმარებით შევძელი გამარჯვება.